სამედი სამი ბოლოდება. მაშინ სამედი გამოიგარა. მაგ დავშალე. Mathematical world, a more quantitative world than we ever have had. ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ დაუნერგეთ სხვადასხვა საგნების ახალისუ მეთოდის სწავლება. ძალიან სასიამოვნოა ამ შემთხვევაში კერძო სკოლა მოიპოვა ეს ლიცენზია, რომელიც ინტეგრირებულად ასწავლის როგორც ინფორმატიკას, ასევე ზუსტად საბუნების მეტყველო საგნებს, კერძოდ მათემატიკას და ინგლისური არის. იცით, რომ სამივე დარგი ჩვენთვის არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და აი ამ პროგრამას და ამ სკოლას ახალისებ და მივესალმებით. მე ძალიან მომწონს ეს პროგრამა Excel.com-ი. ეს პროგრამა მასწავლის ინგლისურს, ინფორმატიკას და მათემატიკას. მან ძალიან გამიადვილა მათემატიკის სწავლა.